შენობას ნაყვები კარდაკარ ადაგეზე ვერ გფოლობს სადახარ თვითონ უჩაც ვერ ხვდება სად არის მისი ვინა და თავშესაფარი ასე რომ დაგაღონა და გალა ნეტავრას მემალები მაშინ მოკვდე როცა დავივიწყო შეგანაჩუ ქარის სიტყვები მე ანატრევი მაგონდევი გელოდები ნანო აშვის ვითხას ველოდი და სიმღერებს შენთვის უმღეროდი შენზე დაწერი ხუმრობებს ვეპერებოდი ჩვენი შეხვედრის საღამოა კიდე მოარი ამას ხერო და ყველა და ახლა შენი დროა ახლა შენი დროა უჩა შემოდი და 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 ახლა შენი დროა დიდი მადლობა ეს თქვენი დამსახურებაც არის უჩა ნანუაშვილი დღეს ჩემი შოუს სტუმარია საქართველოს სახალხო დამცველი უჩა ნანუაშვილი არ ველოდით ხო? დიდი მადლობა ხო არ გეწყინათ აი ამ რუბრიკის გამო ხო არ გეწყინა? არა პირიქით მე მგონი უფასო პიარი მე მგონი ძალიან კარგი რამეა ხო მით უმეტეს გრძელდება ამდენი ხანი სხვადასხვა ჟანრში მით უმეტეს ბოლოს მივხვდი რომ ჟანრები შემოგელიათ და გადავწყვიტე წამოვსული ხო გასაჭირში არ მიგვატოვე ხო იმიტომ რომ მაინც დაგჭათ ერთი ჟანრი მე მგონი კი ნუ ნახოთ რა ჟანრის დაგჭა მაგაზე ვილაპარაკოთ მოგეწონა ისე აი როგორც ვიმღერებთ რამე შენს გარემოცვას თუ მოეწონა რამე იყო იქ საინტერესო ის სხვათა შორის გახდა ერთგვარი ჰიტი სახში მივდივარ და ოჯახში ღიღინებენ ნანუაშვილი სამსახურში მივდივარ და იქაც დერეფნებში გაისვის სიმღერა მართლა ჰიტი გახდა ერთგვარი ცდილობთ სხვათა შორის მე ვარ პირველი სახალხო დამცველი ვისაც ამდენი სიმღერები მიუძღნეს ხო ხო დიდი მადლობა და მე ამიტომაც ხელცარელი არ მოვსულვარ მოვედი წიგნით საჩუქრით რა არის ესა მინდა გადმოგცე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს განაჩენთა კრებული ეს არის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალში შეტანილი წვლილისთვის შალვას 8 წლი მინდა დავაფასო აქ არის საქმე რამიშვილი საქართველოს წინააღმდეგ საქმე და სწორედ ამ სფეროში შეტანილი წვლილისთვის მე რა თქმა უნდა საჩუქარი მოგიტანა აი საერთოდ ადამიანის უფლებები ისეთი პრობლემატური თემაა უჩა რომ ერთი კი არა ორი ომბუდსმენი გჭირდება მე მგონი ერთი უჩა არ ეყოფა ჩემი აზრით ხო ორი ეყოფა სამი იყოს ან 7 7 უჩა ზედმეტია უჩა არა ისე სადღაც მართალი ხარ მაგრამ მე მგონი ომბუდსმენი ჯობია ერთი იყოს ხო მოდი მეორე იყოს სხვა რაღაც მოვიფიქროთ მაგალითად სუპერმენი იმიტომ რომ მოთხოვნა იმდენად დიდია და იმდენ რამეებს ითხოვენ სახალხო დამცველისგან ხო რომ ერთ სახალხო დამცველი ნამდვილად ვერ ეყოფა ამიტომ მივიღოთ კანონი სუპერმენის შესახებ მე ვიცი ვინც გაიმარჯვებს მაგ კანონით ვისაც აირჩევენ ერთი სუპერმენი მეტი არ ვიცი ხა შენ არ გაქვს უფლება პოლიტიკური პრეფერენციები დაფიქსირო მაგრამ ერთი სუპერმენი ყავს არა ორი ყავს ერთი მეორე ამერიკაშია და იქ სუპერმენი ჯოჯო არა პოლიტიკა არ გვიდა მე არ გვინდა პოლიტიკურ საკითხებს ხო მაგრამ ვილაპარაკოთ აი შენ უფლებებს ვინ დაიცავს თუ პრობლემა შეგექმნა შენ სხვის უფლებებს იცავ მაგრამ შენ უფლებებს შენ დაიცავ თუ როგორ არის ისე პრინციპში საინტერესოა ხო ალბათ ვერ დავიცავ ხო იმიტომ რომ სახალხო დამცველი ერთია ხო და თან რა არის იცით
იტყვიან რომ თანამდებობას იყენებს ბოროტათო. პირადი მიზნებისთვის. ნუ აი ესე დაჭაგრულია, ყველაზე დაჭაგრული ის არის. სოზარ სუბარი იყო შენამდე? არა, ხო, იყო. ადრე იყო კი ბატონო. ადრე იყო და ის მაგრად ჯეჯეს, ცემეს. და მე გახდა ყველაზე პოპულარული. ახლა მერტმა დამიფაროს ანალოგია. ყველაფრისთვის მზად ხარ? ნუ მზად ვარ და პრინციპში არანაკლები ამბები ყოფილა უკვე ბოლო 2 წლის განმავლობაში. იყო რამე ისეთი სერიოზული ცემა? არა, აქამდე არ მისული. არა, ჯერ არა, ხო? მერტმან უქნას გასაგებია. კარგი, მიჭირხნა. არის თუ არა ადამიანის უფლების დარღვევა? მიჭირხნა. აი, მიჭირხნა არის ეგეთი. ეს რთული კითხვაა პრინციპში. ხო. ასეთი პრინციპში აკრძალულიც არ არის, ხო, ნორმა რომელიც კრძალავს მიჭირხნას, ხო, ასეთი ნორმა არსად არ არის. რაც აკრძალული არ არის, ის ნებადარ თუ. არა, მე არ მომაფრო ეს კარგია, მაგრამ შეკითხვები მაქვს თქვენთან თუ შეიძლება? აქაც კითხვები, კი ბატონო, მოგზავნე. მინდა სამსახურეობრივ დროს რატო იყენებთ? წამით რა გიხდეთ. არა, მოგდი ბატონო. თქვენი აქ ყოფნით ვისარგებლოთ და მოგახსენოთ ჩემს ბენჩი დასაქმებული ადამიანების საკმაოდ სერიოზული პრობლემების რა პრობლემები ვერ გავიგე. აქაც პრობლემები. თქვენზე უკეთეს ვის უნდა ვკითხოთ? ამ შეკითხვების შესახებ. აქაც პრობლემები. სერიოზული სხვათა შორის. აი ეს პიროვნება დიახ, აი ეს პიროვნება. ვინ? შალვა რამიშვილი. ხო. შუა გადაღებების დროს მე და ჩემს ბენს და არა მარტო ჩვენ სხვებსაც და აგერ დამეთანხმებიან ყველანი რომ გვიყვირის რას კი გვეჩხუბება, გვაჩუნებს, არ ილაპარაკოთო. მე რას გვეუბნება, იცი რომ? მოწმები ყავს? როგორ არა ყავს. იცინეო. მეუბნება იცინეო რომელ ხუმრობებზე ხარ, რომელიც ახლა თქვენ საკუთარ თავზე გამოცადეთ, რა რთულია ამ ხუმრობებზე სიცილი და არის თუ არა ახლა ეს ადამიანის უფლებების დარღვევა. რა თქმა უნდა, სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული ყველგან, ხო? ბატონო შალვა. რა ხდება? აქ რაღაც შიდადინებებია, მებძვიან და აკი პოლიტიკაზე არ გვინდაო და არა, აქ უფლება. მე არ ვიტყვი, საიდან მოდის ეს კაცი და ვისი ჩანერგილია. კიდე ერთი. ერთი გოგო მუშაობს აქ, ყველა მიცით. შვენიერი გოგო შეხედავ ნორმალური, ვარგო ლუჩკო. ხან შორტებით ესე გამომწევად გამოიყვანს, ხო? იძულებით იმას კი არ უნდა, კაცო. აიძულებს ეს. მე ამღერებს, აცეკვებს. არის თუ არა ეს ადამიანის ექსპლუატაცია პირდაპირ, რა. ეს ექსპლუატაციაც არის და ცოტა რთულიც არის, ხო, ამ დროს იმუშაო, ხო? რა თქმა უნდა, ძალიან. ეს არადამიანური მოპყრობაა, შეიძლება წამებამდეც მივიდეთ. ესეც მე ვარ. იმას თუ ხარია, კაცო, თქვენ რა გინდათ? სხვებზე არ უნდა იფიქროთ? კიდე ბოლოს ერთი კითხვა მაქვს, აი კონსტიტუციაში წერია აგერ, რომ ყველას აქვს საკუთარი პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება და აი რას ნიშნავს ოღონდ ეს განვითარება ცოტა რთულია, თავისუფალი განვითარება რთული საკითხია, მოიცავს ძალიან ბევრ საკითხს. ეს ნიშნავს მაგალითად იმას, რომ შეგიძლიათ ერთი არხიდან გადახვიდეთ მეორეში, ერთი გადაცემიდან გადახვიდეთ მეორეში. შალვა. ანუ განვითარდეთ. სადაც უფრო მოგეცემათ ამის შესაძლებლობა. ამის მერე უნდა ინებო კეთილი და აღარ უნდა იხუმრო ჩემს ბნელ პოლიტიკურ წარსულზე. და უბრალოდ თავისუფლად განვითარდე. არა, აი ეს არის რა, რომ თვითონ ნიპოვი პრობლემას საკუთარ თავზე რა. გასაგებია, დიდი მადლობა დათო პორტკიდეს ამ ხუმრობისათვის. დაჯექი, მე დაგელაპარაკები. დაჯექი მაჩ. პატაშორის თქვენ რო ფეხსეთ გეხართ და ტონი შალვა რომ ზის, ეს დისკრიმინაციაა. თელი გადაცემის განმავლობაში. რამეები ხდება აქ. კაი, ამაზე მე ვილაპარაკოთ. დაურჩები აქ, შეიძლება უფრო მეტი ვიპოვოთ. ხო, ამიტომ მომამრგვალოთ გადაცემა. უჩა, დიდი მადლობა რომ მოხვედი და კიდე რა მაინტერესებს, ცირო, თხოვნა მაქვს შენთან, ესეთი თხოვნა, რომ გალურჯებამდე მოხმობის რუბრიკის პირველი ნაწილი შენი აქ მოსვლით დამთავრდა. ეხლა უნდა მოვარჩიოთ მეორე პირი, რომელსაც ასევე გალურჯებამდე მოუხმობდა. ვარჩევთ აი ლოტოტრონის პრინციპით, აი აქ არის გვარები. და მე უნდა ავიღო? და თხოვთ რომ დღეს გაირკვევა ვის მოუხმობთ გალურჯებამდე. ბატონო. ზაქარია ქუცნაშვილი. ქუცნაშვილს ჩახედე თვალებში, ხო შეიძლება რა? კიდე ვინ არიან თუ შეიძლება ცნობილი ადამიანები, ხო? არ არის პრობლემა, ამოიღე კიდე ნებისმიერ. შეიძლება, ხო? ეს გადადე გვერდზე და ამოიღე. აინტერესებს ერთი. საინტერესოა, მეც მაინტერესებს. ვის არჩევთ აქ? ბატონო, ვინ გადარჩა? გალურჯებამდე, კი, ვინ გადარჩა? რა ხდება, შალვა?
ზაქარია ქუცნაშვილი. და ასე შემდეგ 8 ზაქარია ქუცნაშვილი. აი ესეც საინტერესო ლოტოტრონი გვაქვს. აჰა. პორჩხის ექსპრომტად შეგილია ზაქროზე რამე გელა გვიმღეროთ აი მოვა მაგისტროს. მოვა მაგისტროს. ხო რამე იქნება კარგი ხო ისე კარგი. ძალიან დიდი მადლობა. გაყალბებას ქონდა ადგილი აქ. ნუ აქ სხვა წესებია. ჩა ბატონო, აქ არის დიქტატურა, შალდარამიშვილის მიზისყლიანი დიქტატურა, როგორც უკვე შეამჩნევდი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენი სტუმრობა დასასრულს. მოიცა. მე ისი არ მოსულ ვარ, იმიტომ რომ ამდენი ხანი, ასე თქვა, გალურჯებამდე, ჩემზე მღეროდით და ამდენი ხანი. რაღაცნაირად ხო? ვცდილობდით აქ მოყვანას და არის სამაგიეროს ხო არ? სამაგიერო მინდა რომ გადაგიხო. არა, სამხრივი ხო არ უნდა იყოს. არა, ნუ რა, კი ბატონო, მე არ მაქვს პრობლემა. აბა რა სამაგიერო? რამე ჟანრი გააკეთეთ ჩაჩები. მობზანდით. Omgindo da salva uchastumroba agerraris khumroba magram sanamare khumrebi mas unda gauzlo chem khmas movida ucha salva ucha movida დიდი მადლობა, მადლობთ სამაგიეროსთვის. დიდი მადლობა, რომ აი ესეთი ოპერული მშვენიერი ნაწარმოები მომასმეინე. მადლობთ. ამით არ არის ამოწურული სამაგიერო. რანაირად? ბატონო, იმიტომ რომ ვერ გავიგე, რა დავიწყე. თქვენ მიმღერეთ ხო ძალიან ბევრჯერ. ხო. ხო, 5ჯერ მაინც. თუ სწორად დავიწყე. ბევრჯერ გიმღერეთ. შეიძლება მეტჯერ, ხო? ამიტომ მარტო ერთი სიმღერით სამაგიეროს ვერ გადაგიხდი. ამიტომაც მინდა რომ ახლა ბევრი უჩა შემოვიდეს. რა ვიცეკოთ? ჩვენი გადაცემის ყველაზე სასურველი სტუმარი, სახალხო დამცველი უჩა ნანუაშვილი, გავაცილოთ, დიდი მადლობა! მადლობა!